დავისაჯეთ. მე თქვენ გითხარით, რომ ჩვენ მამაოჩვენოჩი გვაქვს ლოცვა. დანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელს, არამედ მიცნეთ ჩვენ ბოროტისაგან და ჩვენ ბოროტებაში შევედით. შეგვიყვანეს თუ რაღაცა ძალით თუ ნებით შევედით ამ ბოროტებაში და იმ განსაცდელს, რომელიც მოვიდა, ჩვენ ამას ვერაფერს ვერ უზამთით და მივიღეთ ჯერ ერთმანეთი დავწყვეტეთ აქ ძმათა ომი, მერე მივიღეთ კიდე მეორე ძმათა ომი აფხაზეთში დავარბიეთ სამჯერ სამეგრელო, მერე აფხაზეთის ომი მივიღეთ და იქ ნაღები საჯიში ქართველები დაწყვიტეს, 10,000 კაცამდე მაინც მოხდა. სამაჩაბლოში მივიღეთ, დავკარგეთ სამაჩაბლო, ორი ომი მივიღეთ და მივიღეთ გადაგვარება. ამ ომების გარდა აიყარა ხალხი შიმშილიშში და გაიქცა ყველა საზოგადოება. და დაცვიდა სოფლები ხლა. ხალი აღარა შვილი რო გააჩინეს. ხო და მივიღეთ კიდე რა ახალი ძალა. შემოსევა უცხოთომელების. გვაგდა, სომხები გვაგდა, აზერები გვაგდა, ქურთები გვაგდა, სპარსები გვაგდა, თურქები გვაგდა, ყიფშახები და ყაზახები და ასე შემდეგ. ეხლა ყველა მივიღეთ. ხო და ესაა საშინელი განსაცდელი კიდე. და უფრო დიდი განსაცდელია კიდე მოსალოდნელი. ეს შეშინება კი არ არის, კაცო, უნდა გავიღვიძოთ ჩვენ, უნდა და რო ვარ ჩვენ ამისის პატრონები და ჩვენი თავი ჩვენ უნდა გვეკუთვნოდეს, დაბორიალებული კი არ უნდა დადიოდე, ფხიზელი უნდა იყო. და გააკეთო ის, რაც გასაკეთებელია, კაცო, შენი ქვეყნით, შენი ელით, რას აკეთებ უნდა იცოდე. ხო და ეს განსაცდელები რომ არის მოსალოდნელი, მე მაგალითად მიფიქრია და ვხედავ, რომ ეს განსაცდელი თქვა, როგორ არის, იცით? აი რუკას რო აიღეთ, რუკას. მე ახლა ჩემი გონებით, რასაც ვხედავ, იმას გეუბნებით თქვენ. ხომ გესმით და თქვენ შეიძლება ჩემზე მეტი დაინახოთ. და ჩემზე მეტი განათლება შეიძლება გქონდეს ხალხს კიდე და უფრო მეტი შეიძლება დაინახოთ თქვენ. მე რომ დავხედავ ამ ჩვენს მთელი ქვეყნის რუკას, იქ არის ასეთი რამე. ხმელა ოკეანეები რო არის, ზღვები რომ არის, თქვათ, არხები ხო არის. სავაჭრო გზები ესენი უკვე. ეს ყველა უყრია ამერიკას. აი, უჩამოყო ვიგიდე. რაც ზღვებისა და ოკეანეების ტერიტორიებია კიდე და ვინც არის სახელმწიფოები, ყველა მისი მორჩილია და იქ ბრუნავს ფული, დოლარი. ხო და იმას რომ უყრია ისინი, აქეთაც იმას უყრია, იქითაც იმას უყრია, იმ ქვეყნებში შესულია, შეტანილი აქვს გარყნა, შეტანილი აქვს კაზინოები, ტოტალიზატორები, ბორდელები, გარყვნილი და გადაგვარებული. ხო და მთელი ევროკავშირი მაგის მფარველობაში იგი, მაგრამ სამი ხარ თქვენ. იქ უნდა მიხვიდეთ? აქ აღარ ეყოფა, აქ შემოვიდა მომენტ. მაგრამ რომ დავაკვირდე, აი საბჭოთა კავშირს კი არა, დღევანდელ რუსეთის ფედერაციას. მაგას რა მდგომარეობა აქ იცი? იქით ჩრდილოეთ ოკეანე არის გაყინული. ყინულმჭრელი გემებზე რო ლაპარაკობდნენ, რაღაცა ეს მეგონია. ისინი თვითონ გამოიგონეს, რომ თვითონ ევროპაში ის იცავს, მაგას ვერ შევიდა იქიდან. ალიასკიდან ვერ შემოვიდა, იქ დასავლეთ ციმბირია, აღმოსავლეთ ციმბირია, მერე შუა ციმბირია, დასავლეთ ციმბირია და იმ ციმბირში რუსის მეტყობა ვერ გაიხარა. იქ კალმიკები არიან, ბურიატები არიან, ესკიმოსები არიან, თუ ვინც არიან, ხო? იმგან მას ვერ გაიხარა, გაარუსტენ იქ. რუსის მეტყობა იმ ყინულოვან უდაბნოში ვერ გაიხარა. იდრა ის არის ისეთი რომ უნდა გაიხაროს იქ ალბათ. იყო თავისთვის გაიხაროს, მაგრამ რას უნდა იცოდე, მედამალი უნდა გიტავიდა. შეხედე რა ხდება ეხლა.
როგორაა დაცული, და ის დაცულია, იქით დაცულია, აქეთ იაპონია და აქეთ სახალინი დეგენი მაგისია, იქ იმ ოკეანეში დაცულია, მაგრამ ხო და აქეთ კიდე ჩინეთი ყავს, მონღოლეთი ყავს მოსაწვე, ჩინეთი ყავს მოსაწვე, აქეთ კიდე ყაზახეთი, უზბეკეთი, ყირგიზეთი, რა ვიცი, აბა აქეთ კიდე ტატარისტანი და მე აქეთ აზერბაიჯანი, იქით ავღანეთი, აქეთ ჩვენ ვართ ქართველები, საქართველო, იქით კიდე უკრაინა, ხო და ის ხალხი დაცული, ეს ვერ შედის იქ ასე პირდაპირ როგორც იქ შევიდა. ხო და ვერ შედის იქ. ხო და აგერ ეს უკრაინელები გააბრიყეს ეს საწოდებები გესმის გეთ. გააბრიყეს და კეცხედავთ რა ხდება იქ. და უბედურება ეს. სად მიდიან ესენი? უკეთეს კავშირში მიდიან? სიდანს გამოვედით? თავის თავში არც ერთი არ მიდის. მოვიდნენ დაარღვეს ფაბრიკები, ქარხნები, რაც ჰქონდა აშენებული ამ საწოდავ ხალხს, მეურნეობები დაშალეს, რაც ჰქონდა, აი ჩამოართვეს გლეხებს, ძროხები, ცხრები, კაცმები, რაღაცები შეკრიბეს ერთად, შექმნეს კოლმეურნეობა და ისიც დაშალეს. ამათმა ნაკომუნისტარებმა და გადაგვარებულა და გაეშმაგებულა. ხო და ეს ხალხი დატოვეს შეერთყურალი, მითო გეიქცეს საწოდებები აქეთ. მერე იგი გადააგდეს, არ ვარ გამაგიო, მოგვატყუაო და მოიყვანეს უკეთესი. ვირხა გაზდენი ესმის და იმარაკნა, გაარყვნათ ელიერი. ხარბები, ეკლესიის მესვეურები, ჯიპები დაურიგა, თავის შუაზე ატრიალა, როგორც უნდა და ყველა. და იმან პირველმა ვირეშმაკამ, დიდმა პოლიტიკოსმა, თავისი ოჯახი ნახე როგორ ცხოვრობს საფრანგეთში. ამ ვირეშმაკასაც ნახე თავის შვილები როგორა და იქ ჩემი გაზრდილი პატარაკაცი მოვიდა, ესმის კაცი. მე უნდა დავემარხე იმას და მე დავმარხე იქ. აი ამის შუაზე რომ მე არ ვარ დამიჯერდა და იქ ავღანეთში წავიდა, კოსოვოში წავიდა და ასე შემდეგ. აი რო დავაკვირდი იმას, ერთი 20 მილიონამდეა კაცი მტარი, იმათი ხელისუფლება რო გავრცელებულიყო იქ. იქ რო გადახედავ ისტორიულად, ოღონდ მე მაგი პატარა ვიყავი, არ ვიცი, არა, ჩემ უფრო ადრე არის, ხიროსიმაში და ნაგასაკში თუ ჩააგდო ეს ბომბი. 10 წუთში მოვდა 220,000 კაცი. რომ მე ვარ ესე თქვა, აი, ამ პარტავანი ეშმაკს. ხოდა რასი ამერიკული კავშირი გინდა თქვენ? ქრისტესთან არ გინდათ კავშირი, მაგასთან გინდა. ნახავთ. ანსაცდელი უბედურება გვექნება თუ არ მოვბრუნდებით ქრისტესკენ. თუ არ მოვბრუნდებით ქართველობისკენ. თუ არ დავიცავთ ჩვენს ენას, ჩვენს მამულს, ჩვენს სამშობლოს. ღვთისმშობლის წირკვედრი ვარ, ვიძახოთ აბა. ამ გათახსირებულმა ხალხმა ეკლესიაში და სცადეს რამდენჯერმე შემოწმა. ჯერ 1997 წელს. შეცდომა იყო იქ რაღაცეები ეკლესიაში და შეუძლია ეს შეცდომები ყველაფერი უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს. უნდა შევუნდოთ, რომ გადავრჩებთ. და ჩვენ იქ ვიდექით, სადაც უნდა მდგარიყავთ. და ჩვენ არავის არ ვიცოდით უფლებასა, დღესაც არავის არ ვიცოდით უფლებას, რომ პატრიარქი ვინმე ფეხქვეშ გათენოს. იმიტომ კი არა შეუცდომელია, არა, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება. ჩვენ გვაქვს ტახტი, უწმიდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა, რომელიც შეურყვნელია და შეუპილწავია. შეიძლება ეგზახოცი ძიშდა იქ რამდენი 117 წელი გონია. მაგრამ მაინც წავიდა ის და მაინც цаრიელი დარჩა ის ჩვენთვის დარჩა. და მოვიდა კაცი აი აცხოვრეს დაბეჭავებული, მაგრამ ბარაკალა მაგის განძლეობას. რომ არ შეახეთქა ეკლესია საცხა და არ დაყო ეს ეკლესია ნაწილ-ნაწილებად. ჩვენ გადავარჩით, ბევრ რამეს გადავარჩით, მაგრამ გადავარჩინა მოთმინება. სიმდაბლე, მოთმინება და სიმართლე. ტირილმა მისმა და მე ვიცი რომ სინანული ქონდა ყველას. მაგრამ რა ვიცი, აბა ჩვენ კი განსაცდელით ცხოვრობთ. ამიტომ